გამარჯობა, მე მქვია სოფია ანდღულაძე. მე წარმოვადგენ მოდისა და დიზაინის სახლს სოტერის, რომელიც მდებარეობს თბილისში. მოხარული ვარ, რომ წელს პირველად მოგვეცემა საშუალება შევხვდეთ ყველა ერთმანეთს ფაბტექსზე და მინდა თქვა, რომ ეს არის ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი. იმიტომ რომ ყველა ის მწარმოებელი ნედლეულის, რისთვისაც ჩვენ მივემგზავრებით საზღვარგარეთ, წელს პირველად მოგვეცემა საშუალება, რომ ყველა ვნახოთ ერთ სივრცეში. ექსპო ჯორჯიაში 26-28 სექტემბრის განმავლობაში ჩატარდება პირველად საერთაშორისო ტექსტილის გამოფენა საქართველოში. რასაც ძალიან მოხარული ვარ და მოგიმხობთ ყველას, რომ გამონახოთ დრო და ეწვიოთ ამ ივენტს. ამავდროულად მინდა თქვა ის, რომ დღეს საქართველოში სულ უფრო და უფრო მეტი კომპანია ჩნდება და ძალიან ბევრი საწარმო უკვე გვაქვს არსებული, რომელიც აწარმოებს ტანსაცმელს. და ფიქრობ დრომოვე და იმისათვის, რომ ვიფიქროთ, როგორ შეგვიძლია ვაწარმოოთ ტექსტილი. და დღეს ის დიდი მწარმოებლები, რომლებიც ჩამოდიან საქართველოში, შესაძლებლობა ექნებათ, რომ უფრო მეტად იფიქრონ ამაზე. და ქართული ტანსაცმლის მწარმოებლები ამავდროულად, რომლებიც ჩახტებიან ამ გამოფენაზე, კიდევ უფრო კარგად დაუსახავენ სურათს და აუხსნიან, თუ რამდენად დიდია უკვე საქართველოს მარკეტი და არა მხოლოდ აქ იგულისხმება ჩვენი მეზობელი ქვეყნები და ზოგადად საქართველოს მდებარეობა. მეფე რუკაძე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს ლოჯისტიკური საკითხები მაქსიმალურად კომფორტულად მოვაგვარეთ, იმიტომ რომ დღესდღეობით საქართველოში, როცა ჩვენ ყველა მუშაობთ მდგრადი მოდის განვითარებისათვის, ძალიან მნიშვნელოვანია დრო, მოწოდება და ხარისხი. კიდევ ერთხელ ვამბობ, ის კომპანიები, რომლებიც დღეს იქნებიან ჩვენთან ერთად გამოფენაზე, იმსჯელებენ იმაზე, თუ როგორ დავაორგანიზოთ ეს საკითხები მეტად და კომფორტულად. ეს გამოფენა არ არის მხოლოდ გამოფენა, ეს არის პლატფორმა შეხვედრებისთვის და აქ მოგეცემათ საშუალება, რომ ძალიან კარგი ნეტვორკინგი აწარმოოთ ყველა იმ მომწოდებელთან, რომელიც თქვენ ასე გაინტერესებთ და ასე კარგად იცნობთ. ფალყური გვადევნეთ ინსტაგრამზე და უფრო მეც გაიგებთ ყოველდღიურად უკვე გამოფენამდე უშუალოდ. ძალიან დიდი მადლობა.